Президент Сакашвილის განცხადებით, მისი მთავრობა ომზე კი არა მშენებლობაზე ორიენტირებული. ამის შესახებ Сакашвილმა ახალციხეში რაბათის ციხის გახსნისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. ჩემი მოწინააღმდეგეები ამბობენ, რომ ომი ამათ დაიწყესო, შემომხედეთ, მე ვანოს, შეიძლება ჩვენ გვინდოდეს ომიდან გრევა. ლაზი გამაქვს ასაშენებელი, როგორ შეიძლება ომი გვინდოდეს, განაცხადა პრეზიდენტმა. პრეზიდენტის განცხადებით ყველამ უნდა გააცნობიეროს, რომ იმ გაჭირვების ფონზე, რომელიც ქვეყანაში, ასევე ოკუპირებული ტერიტორიების ფონზე, საქართველოში მაინც იწყება ოქროს ეპოქა. მისივე თქმით, ქვეყანა, რომელიც მსგავს რამეებს აშენებს, შეუძლებელია არ გამთლიანდეს. ერთი კაცი იყო და მას ერქვა ვინმე მესხი მელექსე. მაგარი ლექსი დაწერა, მაგარი პოემა დაწერა. სადღაც აქ ახლო-მახლო ცხოვრობდა. შეიძლება ეს ციხე იყო ის ციხე, სადაც მეფე როსტევანი იჯდა. თქვენ გახსოვთ, იყო არაბეთს როსტევან. იყო არაბეთს როსტევან, მეფე ღვთისაგან სვიანი, მაღალი, უხვი, დაბალი. ლაშქარიანი ყმიანი, უხლაშქრიანი ყმიანი. ხედავთ, ყველა ვიცით ზეპირად. მე არა მგონია, რომ ნესტან დარეჯანი აქ ყოფილიყო გამოკეტილი. ეს ქაჯეთის ციხე არ არის. ეს არის უნიკალური ადგილი საქართველოსთვის. ეს არის ჩვენი აღმშენებლობის სიმბოლო. ამის ძირითად ინიციატორი არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი ივანე მერაბიშვილი, რომელიც დაიბადა ამ ციხის გვერდით. ეს არის ნამდვილი გმირი. და ეხლა ძლივს გამოვიყვანი აქ, იმიტომ რომ ცოცხალი თავით არ უნდა და ტელეკამერების წინ დადგომა. ამიტომ ვანო, გასაგებია, რომ შენ ახ ხენ ახალ წარმოშობი და ახალციხე უნდა აღვედგინა და გაგრძელდეს ახალციხის შენება. მაგრამ ბაბუაჩები, მიხელ სააკაშვილი, არის გორიდან წარმოშობით. გორში მინდა ასეთივე ციხე. ამიტომ ჩვენ უნდა გორის ციხის მიმდებარე მიდამოები, შემდეგი ობიექტი არის ეს. შევესიოთ და ისეთი მაგარი რაღაცა გავაკეთოთ, რომ თითოეულ გოლელს გაუჩნდეს ბევრად მეტი პერსპექტივა, ბევრად მეტი სიამაყე თავის ქალაქით. ასე რომ ვანო, ეს დავალება მიღებულია შენგან, აგერ შეხარ ვანო და აგერ გორის ციხე და ამაზე უფრო მეტი სასწაული და გავაკეთოთ გარშემო.